11 ახალი და 527 განახლებული საჯარო სკოლა მთელი საქართველოს მასშტაბით. განათლების სამინისტრომ სასწავლებლების უმეტეს ნაწილში სარემონტო სამუშაოები დაასრულა. 17 სექტემბერს ყველგან სასწავლო პროცესი უნდა დაიწყოს. ახალი სკოლები ძირითადად რეგიონის მოსწავლეებისთვის აშენდა. სოფელში ბლიანის საჯარო სკოლაში ბოლო სამუშაოები მიმდინარეობს. კვირის ბოლომდე შენობის კეთილმოწყობა უნდა დასრულდეს. 17 სექტემბერს ამ სკოლაში 68 მოსწავლე პირველად შეაღებს კარს. ბავშვები ამდრომდე 3 წლის განმავლობაში მეურნეობის მიერ მიტოვებულ შენობაში სწავლობდნენ. საგარეჯოს რაიონი სოფელში ბლიანსკი ამიერიდან თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი სკოლა ექნება. არის კომპიუტერული კაბინეტი, რაც დღემდე არ ქონია ჩვენ. ჩვენ მოსწავლეებს საშუალება და შესაძლებლობა ექნებათ დაეუფლონ შეიძინონ კომპიუტერული ცოდნა. გვაქვს ბიბლიოთეკა. ახალი სასწავლო წლისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით 11 ახალი სკოლა აშენდა. სოფელ შიბლიანის მსგავსად ახალ სკოლაში ისწავლიან ლანჩხუთის რაიონის სოფელ ჩიბათის მოსწავლეებიც. განათლების სამინისტრომ მისი მშენებლობა უკვე დაასრულა. ორშაბათი დასწავლა ახალ შენობაში დაიწყება. ყველა საჭირო ინვენტარი კლასებში უკვე შეტანილია. ამ სოფელში ძველ სკოლას 1999 წლის შემდეგ სარემონტო სამუშაოები არ ჩატარებია და სასწავლო გარემო ბავშვებისთვის უკვე სახიფათო იყო. დღეს გვაქვს თანამედროვე სტანდარტის გამართული ლამაზი ძალიან და მე მგონი საქართველოში პირველი სკოლა. რამდენიმე წლიანი ლოდინის შემდეგ ახალი სკოლა აშენდა მარტვილის რაიონშიც. სოფელ სალხინოში თანამედროვე საჯარო სკოლა 17 სექტემბერს გაიხსნება. 100 მეტი მოსწავლისთვის ინდივიდუალური მერხები და კომპიუტერები უკვე სკოლაშია შეტანილი. პირველ კლასელებისთვის საჩუქრად ნეტბუქებიც უკვე ჩაიტანეს. მიღებული გვაქვს ახალი ლაბორატორიები, მიღებული გვაქვს დგამავითი სასკოლო ინვენტარი. ასე რომ სკოლა აბსოლუტურად მომზადებული ხდება ახალ სასწავლო წელს. წლის ბოლომდე ქვეყანაში 90-მდე მომავლის კლასებს გაიხსნება. ყველა მათგანში ინტერაქტიული smartphone-ა დაიკიდება და კომპიუტერების თანამედროვე მოდელები დამონტაჟდება. დაждება მოსწავლეებს გაკვეთილებზე სხვა სკოლებთან ონლაინ ჩართობის შესაძლებლობებიც ექნებათ. ბორიგი მომავლის კლასი გახსნა დღეს განათლების მინისტრმა თბილისის 24 საჯარო სკოლაში. ხატია დეკანოიძე თანამედროვე კომპიუტერულ ტექნიკას გაეცნობა, იმ პედაგოგებს გაესაუბრა, რომლებიც ახლა სპეციალური გადამზადების კურსს გადიან. ორშაბათიდან კი ელექტრონულ გაკვეთილებს მოსწავლეებს ახალ კლასებში ჩაუტარებენ. მნიშვნელოვანია, რომ ყველა სკოლა, ყველა ბავშვისთვის, ყველა მასწავლებლისთვის იყოს ტექნიკურად კარგად აღჭურვილი და შესაბამისი და შესაძლებელი პირობები. მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან ასეულობით სკოლის რეაბილიტაცია მთავრდება და დამთავრდა ამდენ ახალ სკოლასთვის, მიუხედავად ამისა, ჩვენ მომავალ წელწლისთვის ნამდვილად, ასე ისევე როგორც იანვრისთვის, ნამდვილად სერიოზული რეაბილიტაცია სამუშაოები გვაქვს დაგეგმილი. 11 ახალი სკოლის მშენებლობის გარდა მთელი საქართველოს მასშტაბით 527 სკოლას ფუნდამენტური სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდა. მათ უმეტესობაში სამუშაოები უკვე დასრულებულია. 17 სექტემბერს კი ყველა სკოლაში ახალი სასწავლო წელი დაიწყება.